უჯრედის სასიცოცხლო ციკლი, მიტოზი. ეუკარიოტული უჯრედის გაყოფის ყველაზე გავრცელებული ხერხია მიტოზი, რომელიც უზრუნველყოფს დედისეული უჯრედის ორ შვილეულ უჯრედად გაყოფას. მიტოზის ბიოლოგიური არსი იმაში მდგომარეობს, რომ დედისეული უჯრედიდან მიიღება ორი შვილეული უჯრედი, რომლებსაც ისეთივე ქრომოსომული კომპლექტი აქვთ, როგორიც დედისეულ უჯრედში იყო. ანუ მიტოზი უზრუნველყოფს დედისეული უჯრედიდან შვილეულ უჯრედებში მემკვიდრული ინფორმაციის სრულად გადაცემას. უჯრედის სასიცოცხლო ციკლი, ანუ მიტოზური ციკლი მოიცავს ინტერფაზას და მიტოზურ გაყოფას. ინტერფაზას სამ პერიოდად ყოფენ. პირველი პერიოდი ეს არის პრესინთეზური, ანუ G1 ფაზა. შემდეგ მოდის სინთეზის პერიოდი S ფაზა, ანუ DNM-ის რეპლიკაციის ფაზა და შემდეგ მოდის უკვე G2 ფაზა, ანუ პოსტსინთეზური პერიოდი. ინტერფაზას მოსდევს მიტოზური გაყოფა. ინტერფაზის პირველი პერიოდი, როგორც თქვით, ეს არის G1 ფაზა, ანუ პრესინთეზური პერიოდი. მოიცავს დროის პერიოდს უჯრედის გაყოფის დამთავრებიდან DNM-ის რეპლიკაციის დაწყებამდე. G1 ფაზაში უჯრედი აქტიურად ცხოველქმედებს, იზრდება და ასრულებს ის თავის ფუნქციას. G1 ფაზას მოსდევს S ფაზა, ანუ DNM-ის რეპლიკაციის ფაზა. რეპლიკაციის ფაზაში ყოველ ქრომოსომაში ხდება DNM-ის რეპლიკაცია. სინთეზური ფაზის ბოლოს თითოეული ქრომოსომა ორი იდენტური DNM-ის მოლეკულისაგან შედგება. მათ ქრომატიდები ეწოდებათ. ხდება მემკვიდრული ინფორმაციის გაორმაგებაც. რეპლიკაციის შედეგად მიღებული DNM-ის ყოველ მოლეკულაში ერთი სპირალი დედისეულია, ხოლო მეორე კი ახლად სინთეზირებული. ეს ფაზას მოსდევს G2 ფაზა, ანუ პოსტსინთეზური. G2 ფაზაში ხდება მიტოზის ნორმალური მსვლელობისათვის საჭირო ენერგიის დაგროვება. ასევე ამ ფაზაში სინთეზდება ცილა ტუბულინი, რომლისგანაც წარმოიქმნება მიტოზური ფაზისათვის აუცილებელი ცილოვანი ძაფები, მიკრომილაკები. ინტერფაზულ ბირთვში ქრომოსომებს გააჩნიათ წვრილი ძაფისებრი ფორმა. ეს უწვრილესი ძაფები თითოეული ცილასთან შეერთებული DNM-ის თითო მოლეკულაა, რომლებიც DNM-ის მოლეკულები ცილასთან შეერთებული. ასეთ ცილა DNM-ის კომპლექსს ქრომატინი ეწოდება. ქრომოსომების ძირითად სტრუქტურულ საფუძველს წარმოადგენს ქრომატინი. უჯრედის გაყოფის პროცესში ქრომატინისაგან ქრომოსომები ფორმირდება. სინთეზის შედეგად ყოველი ქრომოსომა ორმაგდება. როგორც ყვითელი ძაფი, ისევე მწვანე. ორმაგდება ასევე უჯრედის ცენტრიოლების რიცხვი. ინტერფაზის დასრულებისთანავე იწყება მიტოზის პირველი ფაზა, პროფაზა. პროფაზაში ბირთვის ზომები უკვე მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. მასში შეიმჩნევა ქრომოსომების წვრილი სპირალიზებული ძაფები.
რომლებიც ბირთვში თანაბრად არის გაბნეული. პროფაზის საწყის ეტაპზე ყოველი ქრომოსომა წარმოდგენილია ორი ერთმანეთის გარშემო სპირალურად დახვეული ძაფით, ქრომატიდებით. ამ პერიოდში შესამჩნევია ასევე ცენტრომერები, მომრგვალო ნათელი ზონების სახით. პროფაზაში ხდება ქრომოსომების დამოკლება და გამსხვილება, ასევე გაორმაგებული ცენტრიოლების ურთიერთდაცილება და მათ მიერ უჯრედის პოლუსების ფორმირება, ცენტრიოლებს შორის გაყოფის თითის ტარა სპირალადი ძაფების სისტემის განვითარება და ბირთვაკების ზომაში შემცირება და გაქრობა. პროფაზას მოსდევს მომდევნო ფაზა, ეს არის პრომეტაფაზა. პრომეტაფაზა. პრომეტაფაზა ეს არის პროფაზის დამთავრების და მეტაფაზის საწყისი ეტაპი. პრომეტაფაზის დასაწყისად ის პერიოდი ითვლება, როდესაც დაშლას იწყებს ბირთვის გარსი. ამ შემთხვევაში უკვე იწყება პრომეტაფაზა და მასში არსებული ქრომოსომები თითქოს უწესრიგოდ გადაადგილდება თითის ტარას ეკვატორული სიბრტყისაკენ. პრომეტაფაზა გადადის შემდგომ ფაზაში, მეტაფაზაში. მეტაფაზის დასაწყისად ითვლება ის მომენტი, როდესაც ქრომოსომები მიაღწევს ეკვატორულ უბანს და იქ ისე განლაგდება, რომ მათი ცენტრომერული უბნები ზუსტად ერთ სიბრტყეში მდებარეობდნენ. მეტაფაზაში გაყოფის თითის ტარა აღწევს სრულ განვითარებას და პირველადი ძაფების გარდა, რომელიც პოლუსებს ერთმანეთთან აკავშირებს, გამოდის ასევე ქრომოსომული თითის ტარაც, რომელიც აკავშირებს ცენტრომერებს პოლუსებთან. მეტაფაზის საბოლოო ეტაპად შეიძლება ის მომენტი ჩაითვალოს, როდესაც ადგილი აქვს ყოველი ქრომოსომის ცენტრომერის გაყოფას. იწყება მომდევნო ფაზა, ანაფაზა. ანაფაზა მიტოზის ყველაზე ხანმოკლე ფაზაა. ამ დროს ყოველ ქრომოსომაში შვილეული ცენტრომერები, შემდგომ უკვე ქრომატიდები ერთმანეთს ცილდება და პოლუსებისაკენ იწყებს მოძრაობას. ეს მომენტი არის უკვე ანაფაზის დასაწყისი და ქრომატიდებსაც უკვე შვილეული ქრომოსომები ეწოდებათ. ყოველი გაორმაგებული ქრომოსომის ერთი შვილეული ქრომოსომა ერთი პოლუსისაკენ გადაადგილდება, ხოლო მეორე ქრომოსომა მეორე პოლუსისაკენ. ქრომოსომების გადაადგილება გაყოფის თითის ტარას ქრომოსომებთან დაკავშირებული ძაფების დამოკლების შედეგად ხორციელდება. და ანაფაზა გადადის შემდგომ ფაზაში, ეს არის ტელოფაზა. ტელოფაზა იწყება მაშინ, როდესაც შვილეული ქრომოსომების პოლუსებისაკენ მიგრაცია დამთავრდება. მიგრაციის დამთავრებისთანავე
იწყება ტელოფაზა. ბირთვის გარსის გაყოფას კარიოკინეს თანსდევს ციტოპლაზმის გაყოფაც, ხშირ შემთხვევაში ციტოკინეზი. რაც საბოლოო ჯამში დედისეული უჯრედის ორშვილეულ უჯრედად გაყოფას იწვევს. ტელოფაზაში მიმდინარე პროცესები ინტერფაზული ბირთვის სტრუქტურის აღდგენას უზრუნველყოფს. ამრიგად, მიტოზის გზით დედისეულ უჯრედში არსებული ქრომოსომები ზუსტად და თანაბრად ნაწილდება შვილეულ უჯრედებში.